თქვენ უყურებთ პირდაპირ საუბარს, ჩვენი სტუმარია ნინო დანელია ქაბატონინო, მოგესალმებით პირდაპირ საუბრის სტუდიაში. გამარჯობა. უკვე კარგახანია თქვენი საინიციატივო ჯგუფი ალაპარაკდა იმაზე, რომ საჭიროა საკანონმდებლო ცვლილებები მედიის თვალსაზრისით. მე ვიცი, რომ თქვენი პროექტი ითვალისწინებს მედია მფლობელების გამჭვირვალეობასაც, თუმცა გუშინ პარლამენტის თავმჯდომარემ დაგასწროთ და თავად ალაპარაკდა ასეთ საკანონმდებლო ინიციატივაზე. როგორ ფიქრობთ, ეს უბრალოდ დამთხოვა იყო? Იცით, არ მგონია, რომ უბრალოდ დამთხოვა იყო, იმიტომ რომ არა მხოლოდ ჩვენი საინიციატივო ჯგუფი, უკვე ძალიან დიდი ხანია არასამთავრობო ორგანიზაციები, როგორც ქართული, ისე საერთაშორისო ორგანიზაციები ლაპარაკობთ იმაზე, რომ ერთ-ერთი მთავარი პრობლემა, რომელიც დღეს ქართულ მედიას აქვს, ეს არის სწორედ მფლობელთა გაუმჭვირვალობის საკითხი. თუმცა აქამდე ხელისუფლება არეაგირებდა ამაზე. Არა, აქამდე არეაგირებდა, ძალიან კარგი არის, რომ ეხლა დადგა დრო, როდესაც თქვა ხელისუფლებამ გადაწყვიტა, რომ უნდა მიიღოს ძალიან კონკრეტული ზომები, გადადგეს ძალიან კონკრეტული ნაბიჯები იმისთვის, რომ გაუმჯობესდეს ეს საკითხი. Да, ძალიან მიხარია ზოგადად, თქო, ჩვენც არა აქვს პრინციპული მნიშვნელობა, თქო, საიდან მოდის ინიციატივა. მთავარი არის ჩვენთვის ამ შემთხვევაში პროცესი და მე ძალიან გამეხარდება, თუ კი ეს იქნება, თქო, თანამშრომლობის დასაწყისი ხელისუფლებასა და არასამთავრობო ორგანიზაციებს შორის და ჩვენ შედეგად მივიღებთ გაუმჯობესებულ მედია გარემოს. თუმცა, ქაბატონინო, რამდენად შეიძლება დღეს ხელისუფლება საწყობდეს, გაირკვეს მაგალითად, ვინ არის ნაციონალური არხების მფლობელები რეალურად? იცით, საკითხი ცოტა სხვანაირად გას, შეიძლება ხელისუფლებას ეს არაწყობდეს და შეიძლება ხელისუფლება ძალიან ბევრი რამე არაწყობდეს, მაგრამ იყოს რაღაცეები გასაკეთებელი. ძალიან მნიშვნელოვანი არის ეს. შეიძლება ხელისუფლება მოქმედებდეს გარკვეულად იძულებით რეჟიმში, იმიტომ რომ ცოტა ძალიან ბევრი ადამიანი ლაპარაკობს ამ თემაზე, როდესაც ზოგადად დემოკრატია ქვეყანაში ფასდება აი ამ კონკრეტული ნაბიჯებით და უმთავრესი არის სწორედ მედიის თავისუფლება. მე ვფიქრობ, რომ შეიძლება გამოსავალი აღარ ქონდეს ხელისუფლებას, გარდა იმისა, რომ წამოვიდეს თანამშრომლობას და გამოიჩინოს კეთილი ნება და გადადგას დემოკრატიისთვის ასეთი პრინციპული და მნიშვნელოვანი ნაბიჯები. თუმცა ხომ არ არის იმის საშუალება, რომ ეს ნაბიჯი იყოს ფორმალური? ორი დღის წინ ჩემთან უმრავლესობის ერთ-ერთმა წარმომადგენელმა, როდესაც მას დაუსვი მე შეკითხვა, იქნება თუ არა, თუ ასეთი კანონი მომზადდება, იქნება თუ არა იქ გათვალისწინებული, რომ მედია მფლობელი პიროვნება, რომელიც ამა თუ იმ მედია საშუალების უკან დგას, იქნება ხელმისაწვდომი ჟურნალისტებისთვის. ჩვენ შეგვეძლება მოვიპოვოთ მის შესახებ ინფორმაცია, პასუხად მივიღე, რომ ამაზე მართალია ჯერ არ უფიქრიათ, მაგრამ მსგავს აქტებში ცივილიზებულ ქვეყნებში ასეთი პუნქტი გათვალისწინებული არ არის. აი თქვენთვის ეს რას ნიშნავს? იცით, საფრთხე ყოველთვის არის, იმიტომ რომ ჩვენ გვაქვს მაგალითი, მაგალითად Real TV-ს შემთხვევა, როდესაც ოფიციალურად Real TV-ს მფლობელი არის ქალბატონი ია პაიჭაძე. თუმცა სპეკულაციები ძალიან ბევრია, რომ ია პაიჭაძე არის უბრალოდ, ვთქვათ, ფასადური ადამიანი და რეალურად Real TV-ს მფლობელი სულ სხვა ადამიანები ან ადამიანთა ჯგუფი არის. თქვენ არ ეთანხმებით ამას? ვთქვათ, კი, ამას ვამბობ, სწორედ, რომ ძალიან საფუძვლიანი ეჭვი არსებობს გამომდინარე, ვთქვათ, Real TV-ს კონტენტიდან, იმას, რასაც Real TV აკეთებს და რასაც ჩვენ ხედავთ ასეთი ტელევიზიის ეთერში. ამის საშუალება არის, რომ ჩვენ შეიძლება ასეთი ტიპის მაგალითი მივიღოთ, სწორედ ამას ითვალისწინებს ჩვენი კანონ პროექტი. ეს არ არის ერთი კანონ პროექტი, ჩვენ გვაქვს რამდენიმე კანონ პროექტი, ჩვენ უფრო მეტად კომპლექსური მიდგომა გვაქვს ამ საკითხის მიმართ, იმიტომ რომ ბატონ ზვიათქორიძე ამბობს ამას და მე აბსოლუტურად ვეთანხმები, რომ მედიის გამჭვირვალობის, ფლობელთა გამჭვირვალობის თემა არის მედიის თავისუფლებისთვის აუცილებელი, მაგრამ არასაკმარისი პირობა და მან ეს რამდენიმე თქვა. თუმცა ვიდრე კანონ პროექტს გადავდოდეთ, მაპატიეთ ქაბატონ, მან შეგაწყვეტინებთ, იმიტომ რომ მაინტერესებს, ანუ რა არის თვითმიზანი, ის რომ მედია მფლობელი გამოვლინდეს თუ ის რომ ტელევიზიები გამოვიდნენ სახელისუფლებო ან საერთოდ პოლიტიკური კონტროლიდან? ჩვენი მიზანი არის სწორედ ეს, რომ ტელევიზიები გამოვიდნენ არა მხოლოდ ხელისუფლების კონტროლიდან, საერთოდ რაიმე ტიპის კონტროლისგან გარდა პროფესიონალიზმისა. ანუ ერთადერთი, ვთქვათ, რამაც შეიძლება აკონტროლოს ჟურნალისტი, ჟურნალისტები, რედაქტორები, პროდიუსერები, ზოგადად მედია საშუალება, ეს არის პროფესიული სტანდარტები, ეს არის ეთიკის ნორმები და რა თქმა უნდა ის საზოგადოება, რომლისთვისაც ჟურნალისტები მუშაობენ და რასაკურველია, ვთქვათ, მათი ერთგულება უნდა იყოს მხოლოდ ფაქტებისადმი ერთგულება. დიახ, მაგრამ თუ მხოლოდ სახელი და გვარი გვეწოდინება მფლობელის, რამდენად მოიტანს ამ შედეგს, რამდენად გააჯანსაღებს ეს მედია გარემოს? იცით რა, არ არის ეს მხოლოდ როგორც Real TV-ის შემთხვევაში, როგორც თქვენ? კი, ამ შემთხვევაში ჩვენ გვაქვს ძალიან ბევრი დამცავი მექანიზმი, რომ ეს არ იყოს მხოლოდ ფორმალური სახელი და გვარი და ჩვენ ვიცოდეთ რეალური ადამიანები. ანუ ამას ვქოთ იურიდიულ ენაზე ქვია ბენეფიციარი, მფლობელი, ხო, ადამიანი, რომელიც რეალურად ფლობს ტელევიზიას, რომელიც რეალურად
იღებს სარგებლობას. Ай конкретно ам сакитთან დაკავშირებით თქვენი საკონდებლო აქტი როგორ უნდა მოხდეს? Пирдапир წერია იქ რომ დაუშვებელია რომ საზოგადოებისთვის იყოს უცნობი ვთქვათ ვინარი ბენეფიციარი მფლობელი. Ეს ცალსახა არის. Იქნება ეს იურიდიული პირი თუ იქნება ეს ფიზიკური პირი. Გამორიცხული უნდა იყოს აი ეს ფასადური ადამიანები, ვთქვათ იდეალური ფიზიკური პირების არსებობა და ჩვენ დავიცოდეთ რეალური ფიზიკური პირები, რეალური ორგანიზაციები, ვთქვათ რომლებიც ფლობენ, ვთქვათ აქციებს, რომლებიც ფლობენ ტელევიზიას, რომლებსაც აქვთ მოგება. Ეს ადამიანები შემდეგ უკვე დაწერენ დეკლარაციას, ჩვეულებრივად ეს იქნება ვალდებულება პირდაპირ. Ამიტომ თქვენ როგორც თქვა ჟურნალისტი, მე როგორც ჩვეულებრივი მოქალაქე, ჩვენ გვექნება საშუალება გავზომოთ ამ ადამიანების თქვა ფინანსური შემოსავლები როგორი არის, რატო არის ეს შემოსავლები ასეთი და ჩვენ ზუსტად გვეცოდინება თქვა რა ინტერესი არის კონკრეტული მედიის თქვა идеოლოგიაში ან ახალ ამბებში, იმ გვარ ახალ ამბებში, როგორ ახალ ამბებსაც ჩვენ ვიყურებ და აი სპეკულაციები ვთქვათ რომ თქო ვიღაცა კონკრეტული ერთი ადამიანი ან ერთი სახელმწიფო ჯგუფი ან ერთი ოპოზიციური ჯგუფი ვთქვათ აკონტროლებს ამა თუ იმ მედიას უკვე იქნება ნაკლები ჩვენ რეალურად გვეცოდინება სურათი მაგრამ კიდევ ერთხელ უნდა გავიმეორო რომ ეს არ არის პანაცეა ეს არ არის გამოსავალი ეს არის ერთი ძალიან მნიშვნელოვანი მაგრამ პატარა ნაბიჯი რასაც ქვია მედია თავისუფლება, ხო? ამ თუნდაც ახალბატონო გამორიცხავთ იმას, რომ თუნდაც რომ მიარსებონ ასეთმა ადამიანებმა, მათზე ხელისუფლებამ ისევ სცადოს და მიაღწიოს კიდეც რომ მოახდინოს პოლიტიკური გავლენა. Ара, რა თქმა უნდა, არ გამომრიცხავ, მაგრამ კიდევ ერთხელ ეს არის უბრალოდ ჩვენი, როგორც ჟურნალისტების ან როგორც საზოგადოების, როგორ გითხრათ, ციყოჩაღის ამბავი, თქო, რამდენად შევძლებთ ჩვენ ვითარების კონტროლს. რამდენად შევეცდებით ჩვენ ვითარების კონტროლს? იმიტომ რომ თქვენ თვითონ დაფიქრდით, თქო, სხვა გამოსავალი ამ შემთხვევაში ჩვენ არ აგვაქვს. გარდა იმისა, რომ ვცადოთ ყველაფერი იმისთვის, რომ გაუმჯობესდეს ეს მედია გარემო. აი ეს იქნება სწორედ ასეთი მცდელობა. მე რა თქმა უნდა, არანაირად არ შემიძლია თქვა გავაკეთო პროგნოზი რა იქნება შემდეგ და თქვა როგორ სურათს მივიღებთ, მაგრამ ჩვენ ცდას არ დავაკლებთ. მედია კლუბი ამაზე უკვე ძალიან დიდი ხანია მუშაობს, ძალიან დიდი ხანია მუშაობს გამჭვირვალობა საქართველოს გაილა, თქვა ყველა ჩვენი ანგარიში, რაც კი დაგვიწერია თქვა მედია გარემო შესახებ, ყველგან არის მთელი რიგი პუნქტებისა, რომელიც არის შესაძლებელი და რამდენდაც მე ვიცი ერთ-ერთი მთავარი პრიორიტეტი ასევე თქვენს მიერ მომზადებული საკანონმდებლო ცვლილებების არის ის, რომ მედია საშუალებები იყოს თანაბარ პირობებში. ამაზე სხვა შორის გუშინ გიორგი თარგამაძემაც ისაუბრა ჩემს ეთერში. რა იგულისხმება კონკრეტულად? როგორ უნდა ჩადინენ მედია საშუალებები თანაბარ პირობებში? პირველ რიგში იგულისხმება კონკურენტული გარემო. როგორ უნდა შეიძლება ჩვენ გვაქვს ვითარება, როდესაც თქვათ რატომღაც ერთი ტიპის მედია საშუალება, თქვათ ბეჭდური მედია საშუალება არიხდის ოფისის ქირას. არიხდის იმ ტექნიკის ქირას, ან არ ყიდულობს ტექნიკას, რომელთაც ისარგებლობს. მაშინ როცა მეორე მედია საშუალება ამას აკეთებს. კონკრეტული მაგალითი ამისი, რომელიც შეგიძლიათ დაასახელოთ და იცით, რომ არიხდიან ოფისის ქირას. კი, მაგალითად. კი, როგორ არა? მაგალითად ძალიან ცნობილი შემთხვევა არის, გადავეკიდე დღეს რეალტივის, მაგრამ ძალიან ცნობილი შემთხვევა, როცა ლარად აქვთ მათ ოფისი ნაჩუქარი. გაქვთ თქვენ ოფისი ლარად ნაჩუქარი? არა. კავკასიასაც მე რამდენად ვიცი, ლარად არავინ არ აჩუქებს იმ ოფისს, რა ოფისიც მათ აქვთ. ასევე იხდით გადასახადებს, იხდით. კავკასიაც იხდის გადასახადებს. გამოცხადდა საგადასახადო ამინისტრია, რომ და 26 მილიონი ეპატიათ ტელევიზიას. თავიდან ეს იყო ძალიან ჯანსაღი ინიციატივა. პრეზიდენტმა თქვა, რომ სწორედ თანაბარი პირობების გამო და სწორედ კონკურენტული გარემოს გამო რეგიონულ მედიას, რომელიც ძალიან ძიმე პირობებში ამბობს, სარეკლამო ბაზარი ისედაც ბუნებრივად პატარა არის საქართველოში, რეგიონულ მედიას უნდა ეპატიოს გადასახადები. მაგრამ ჩვენ დავთვალეთ და აღმოჩნდა, რომ რეგიონული მედიის გადასახადები ძალიან ცოტა. ამას დაემატა თქვა საზოგადოებრივი მოწვევები, იყო 9 მილიონი. 9 მილიონი, რომელიც დაგროვდა 2004 წლამდე და მე ასეც ძალიან ლოგიკური იყო, რომ თქვა შეიძლება ამის ამინისტია გამოცხადდეს, დანიშნე 26 მილიონი მისია. რუსთავი ორის და იმედის. ეს გულისხმობს იმას, რომ მედია არის აბსოლუტურად არათანაბარ პირობებში. წავიდეთ კიდევ უფრო შორს, რეკლამა. როგორ ნაწილდება რეკლამა? ძალიან მარტივად ვნახავთ ჩვენ, რომ სამწუხაროდ მონოპოლიზებული არის ეს სივრცე, რეკლამის სარეკლამო სივრცე, სარეკლამო ბიზნესი. ეს უკვე კიდევ სხვა უფრო რთული საკითხია, რატომ ეშინია ბიზნესმენს თქვა რეკლამის განთავსება კრიტიკულად განწყობილ მედიაში, ანუ იმ მედიაში, რომელიც
წესი ძალიან ონგებიანი უნდა იყოს. Да როგორ უნდა მოხდეს ამ შიშის მოხსნა? Ანუ როგორ უნდა გათანაბრდეს ხელმისაწვდომობა რეკლამაზე? Შიშის მოხსნა შეიძლება თქვა თუ ეს ფსიქოლოგიურ ფაქტორს უკავშირდება და არა თქვა საკანონმდებლო. კანონთან არავის არ ეგრძელება და უშოთ მაესტროში განათავსოს. ეს პირდაპირ არ უკავშირდება თქვა საკანონმდებლო ინიციატივას, მაგრამ ის რომ სარეკლამო ბაზარი არ იყოს მონოპოლიზებული და იყოს დივერსიფიცირებული, ამის კანონის უზრუნველყოფა ჩვენ შეგვიძლია. Сорот ამის სცენარი მიმართული ჩვენი ერთ-ერთი საკანონმდებლო ინიციატივა. რომ სარეკლამო სივრცე გაჯანსაღდეს და არ იყოს იქ თქვა ანტიმონოპოლიურ კანონს გავს ეს არ იყოს იქ მონოპოლია. თქვა ჩემი ინფორმაციით იანვრიდან ჩვენ საერთოდ ერთი მედია სელერი გვეყოლება, ანუ ერთი კომპანია რომელიც განაგებს რეკლამას. წარმოგიდგენთ ეს რა არის? ეს ნიშნავს იმას, რომ საერთოდ მოისპობა კონკურენტული გარემო, ანუ ეს იქნება ერთი ხელი, რომელიც თქვა დაიწყებს გამოყვებას სხვადასხვა მედია საშუალებს. კიდე უფრო დამძიმდება სურათი. Про адвили იქნება თქვა სატელევიზიო რეკლამის დემპინგურ ფასად გაყიდვა, რაც პირდაპირ დარტყმის ქვეშ აყენებს რადიოს და ბეჭდურ მედიას, იმიტომ რომ თუ კი თქვა ბიზნესმენი ან ნებისმიერი თქვა ადამიანი, რომელსაც არ შეუძლია დიდი ფასის გადახდა სატელევიზიო რეკლამაში, ავტომატურად მიდის რადიოში და ბეჭდურ მედიაში. როდესაც ხდება ხელოვნურად თქვა დაწევა სატელევიზიო რეკლამის, ну, ბუნებრივია, რომ ტელევიზია ურჩევნია ყოველს, იმიტომ რომ დაფარვის არეალი უფრო მეტი არის ტელევიზიის. ხო, აი ამის კანონმდებლობით გასწორება ნამდვილად შეიძლება. ანუ ბეჭდური მედიის მეტად კონტროლით სურს ხელისუფლებას? არის ეს ერთ-ერთი მიზანი იმის, რომ ერთი მედია სელერი იქნება და მონოპოლიზებული იქნება? კი, რა თქმა უნდა, რა თქმა უნდა, თქვა ერთი მედია სელერი ამ შემთხვევაში არ ამხოლოდ ბეჭდური მედიის ფინანსურ კონტროლს შეეცდება, იმიტომ რომ ეხლა თვისობრივად შეცვლილი არის კონტროლის მექანიზმები. პირდაპირ ზეწოლა პრაქტიკულად აღარ არის. პრაქტიკულად აღარ რეკავენ, თქვა პოლიტიკოსები პირდაპირ ჟურნალისტებთან ან პროდიუსერებთან. კი, ცალკეული შემთხვევები არის, მაგრამ ამას მასობრივი ხასიათი ნამდვილად არ აქვს. კონტროლის მექანიზმი უფრო არის ფინანსური. სწორედ აი შემოსავლების შეზღუდვის თვალსაზრისით. თქვა რა უნდა გააკეთოს დამოუკიდებელმა ჟურნალმა, გაზეთმა ან ტელეკომპანიამ, რომელსაც არ აქვს რეკლამა? ძალიან რთული არის, პირდაპირ იქნება დამოკიდებული თქვა საერთაშორისო დონორზე. ხო, რამდენი შეიძლება გრანტით ვიცხოვროთ? Ну, რაღაცა პერიოდის შემდეგ უკვე უნდა გადავიდეს მედია, უნდა გახდეს თვითკმარი და პირიქით მომგებიანი. Да капотано, თუ პირიქით ხელისუფლება აძლიერებს თავის ზეგავლენას ამ თვალსაზრისით და საერთოდ ერთხელში ცდილობს მოაქციოს სარეკლამო ბაზარი, როგორ ფიქრობთ, რამდენად შეიძლება მოუნდეთ ასეთი ცვლილების მიღება? აქ ხომ პოლიტიკური ნება არის მნიშვნელოვანი? კი, პოლიტიკური ნება არის ძალიან მნიშვნელოვანი, ამიტომ არის ძალიან მნიშვნელოვანი და ამას ვამბობთ ყველგან, ვთქვათ სახლშიც, ანუ საქართველოსში, როდესაც ვთქვათ არასამთავრობო ორგანიზაციების შეხვედრები გვაქვს და გარეთაც, როდესაც ვხვდებით საერთაშორისო ორგანიზაციებს.